მოგეწონა ცირა ელისაშვილი კაცხაზე. ცირა გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონო ცირა. გვერდები. საინტერესო რას კარგავს ბათუმი იმ შენობების გაქრობით, რომლებმაც როგორც მიხვდით საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს ზუსტად ქალაქის იერსახის ჩამოყალიბებაში. უნდა ვთქვათ, რომ ბათუმი უკვე დაკარგა. ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, რომელიც განისაზღვრებოდა თვითონ ამ ქალაქის ხიბლი ყოველ შემთხვევაში ჩემთვის მაინც, იმიტომ რომ ეს იყო ლამის ერთი ადამიანის მასშტაბზე მორგებული ქალაქი. ეს ამ მასშტაბს ქმნიდა სწორედის ბელეტაჟი, ის ერთსართულიანი ბათუმი, რომელმაც ყველაზე დიდი დარტყმა მიიღო ამ ორგანიზაციის აი ამ ველურ პროცესში, რომელიც ახლა მიმდინარეობს. სიმართლე გითხრათ, ყველა ჩამოსვლაზე ჩემთვის საყოველ ქალაქში ბათუმში მე თავიდან ვოცდები ხოლმე, იმიტომ რომ სრულიად ახალ-ახალი ძალიან ოდიუზური მშენებლობების მომსწრე ვართ ისე ტერიტორიებზე, რომელიც პრინციპში ხელშეუხებელი უნდა იყოს, იმიტომ რომ თავად აი ასეთი ტიპის ტერიტორიები განსაზღვრავს ამ ქალაქის ისტორიულ იერსახეს. ქალბატონო ცირა, როგორც ამბობენ, ეს შენობები ნაცვლდება მაღალსართულიანი კორპუსებით, იმიტომ რომ ქალაქი განვითარდეს, ასე რომ ვთქვათ, და ტურისტებისთვისაც ეს ყველაფერი უფრო მისაღები იქნება, მაგრამ შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ტურისტებისთვის ზუსტად დაბალსართულიანი, ერთ და ორსართულიანი შენობები იყო მისაღები და სწორედ ისინი წარმოადგენენ ქალაქის ძირითად სახეს. რა კვლევას ეყრდნობა ეს განცხადება, რომ ის შენობები, რომლებიც ახლა უხვად იდგმება ბათუმში, მე მრავალსართულიან შენობებს გულისხმობ, არა აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა მათი ფუნქციური დანიშნულება, რა არის საცხოვრებელი სახლი თუ სასტუმრო, სწორედ ეს იქნება ტურისტული ნაკადების ზრდის საფუძველი. ასეთი ტიპის კვლევა არ ჩატარებულა. ეს არის მხოლოდ შესაძლებელია მენეჯმენტთა, დეველოპერთა, ასე ვთქვათ, აზრი, რომელიც უნდათ გაამართლონ ის მშენებლობის ტემპი, რომელიც მიმდინარეობს ამ ქალაქში. მოდით ესე ვთქვათ, რომ უხეში ჩარევა მოხდა რამდენიმე ქალაქში, მათ შორის თბილისში, მაგრამ თბილისში ჩარევის მასშტაბი ბევრად ნაკლებია ბათუმის მასშტაბზე. ამას აქვს თავისი ახსნა, იმიტომ რომ ბათუმი ტერიტორიული თვალსაზრისით თბილისის ისტორიულ ნაწილზე უფრო მცირეა და ბათუმი თბილისისაგან განსხვავებით არ იძლევა ისეთ, ასე ვთქვათ, არქიტექტურულ სხვაობებს ისტორიული თვალსაზრისით გულისხმობ, როგორც ეს გვაქვს თბილისში. ამიტომ ეგრეთ წოდებული, კარგი გაგებით ვამბობ, ერთსახოვნება ბათუმისა იყო და არის საფუძველი იმისა, რომ ამ ქალაქში ჩარევა უფრო მძაფრად აღიქმება, ვიდრე ვთქვათ თბილისში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ის რაზედაც შოთა საუბრობდა, როგორ დაგეგმარდა თავის დროზე შენობა, ხო, რომ აი ეს ჰორიზონტალი სიგანე ქუჩისა გადავიდა ვერტიკალში და ეს ვერტიკალი იყო განაშენიანების უმაღლესი წერტილი, აი სწორედ ეს დაშვება, აი სწორედ ეს ზღვარი აკეთებდა იმას, რომ ეს ქალაქი იყო ერთი ადამიანის აურაზე, ერთი ადამიანის მასშტაბზე მორგებული ქალაქი, როგორი ქალაქებიც ჩვენ საქართველოში ბევრი არ აგვაქვს. ეს იყო სრულიად ევროპული ქალაქი, ეს იყო სწორად დაგეგმარებული ქალაქი, ეს იყო შესაფერისი გეგმარება იმ ქალაქისთვის, რომელიც არის საზღვაო ქალაქი. და ჩვენ თუ დავაკვირდებით აი ამ განაშენიანებას, აი ეს ქაოტური არქიტექტურა, რომელიც ძალიან მდარე ხარისხისაა და ბათუმი ყოველთვის იყო მაღალი არქიტექტურული ხარისხის ქალაქი, რასაც ახლა ვერ მიტყვით დღევანდელ მშენებლობებზე, მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ ის იცავდა კონკრეტულ პრინციპებს, მათ შორის საზღვაო ქალაქის პრინციპებს. არ შეიძლება პირველ ზოლში ისეთი სართულიანობის შენობის აშენება, რომელიც ფარავს ყველაფერ დანარჩენს, ანუ ყველაფერს დანარჩენი ქალაქისათვის. არ შეიძლება ჩაგვეკეტა ბათუმის გამჭოლი სივრცეები, რომლითაც მომხიბლავალი იყო ეს ქალაქი, იმ შენებლობებით, რომელი შენებლობებიც ახორციელებთ ამ
10 წლის მანძილზე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის შეუქცევად პროცესი თვალსაზრისით, რომ ამას უკურცების ძალა არ აქვს, ჩვენ ვერ გამოვასწორებთ იმას უკვე, რაც დავანგრიეთ და ვერაფერს ვერ უზავთ და ვერ დავანგრევთ იმას, რაც უკვე ავაშენეთ. მაგრამ შეგვიძლია შევინარჩუნოთ ის შენობები, ის ვალიტაჟები, რომლებიც ამ დროს არის. ეს არის არც ერთი ხელისუფლებისთვის მაგალითად არასწორი განაშენიანება, რომ გამხდარიყო განშჯის და ანალიზის საგანი, მაშინ ჩვენ აი ეს ტენდენცია აღარ გვექნებოდა და ჩვენ შევაჩერებდით აი ამ ძალიან უხეშ რბილად, რომ ვთქვათ, ჩარევას არამხოლოდ ისტორიული ქალაქის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ბათუმი მარტო ისტორიული ქალაქი არ არის და ბათუმის პრობლემა მარტო ისტორიული ქალაქის ტერიტორიაზე არ ვრცელდება, ის ცდება ამ ტერიტორიას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ევროპული ქალაქი დავკარგეთ არასწორი პოლიტიკის გამო და ის, რაც ბათუმთან დაკავშირებით ვერასოდეს ვერ ვიტყოდით, ვერც მე-19 საუკუნეში და ვერც მე-20 საუკუნეში, რომ ამ ქალაქში არის მდარე არქიტექტურა, სამწუხაროდ ამ ფრაზას უკვე ჩვენ დღეს ვამბობთ. მადლობა თქვენ საუბრისთვის.